am sezonis Forbes Quirakim sursa საქართველოს ეკონომიკისთვის ცალსახა პოზიტივით დაიწყო. Საქმიანმა საზოგადოებამ იცის, რომ საქართველოდან სულ 3 კომპანია არის წარმოდგენილი ლონდონის საფონდო ბირჟაზე და ჩვენ აქტიურად ვადევნებთ თვალყურს მათი აქციების ფასის დინამიკას. Მოდი მასშასე მოდი დავიწყოთ საქართველოს ბანკით. BGO-ს აქციების ღირებულება ერთ კვირაში აქ არის გაზრდილი 1.23%-ით და ამჟამად ერთი აქციის ფასი 20.60 გირვანქა სტერლინგია. Ამ მატებით მინდა გითხრათ, რომ კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია 12 მილიონი ფუნტ სტერლინგით გაიზარდა ეს მიმდინარე კვირაში, მაგრამ ჯამში მინდა გითხრათ, რომ კომპანიის კაპიტალიზაცია, საქართველოს ბანკი არის პირველი ქართული კომპანია, რომლის საბაზრო კაპიტალიზაცია მილიარდ ფუნტ სტერლინგს გადაცდა და მილიარდ 12 მილიონი ფუნტ სტერლინგი შეადგინა. Ანუ აი ამ განფასებით საქართველოს ბანკი არის, როგორც გითხარით, ერთადერთი ქართული საერთაშორისო კომპანია, რომელიც მილიარდ ფუნტ სტერლინგის ღირებულებისაა და ღირს აღნიშნათ, რომ ბოლო სამ თვეში საქართველოს ბანკის აქციების მატება 38%-იანია და ესეც ყველაზე მაღალია არსებულ კომპანიებს შორის, ქართულ კომპანიებს შორის ლონდონის ბირჟაზე. Რაც შეეხება TBC PLC-ს, მისი აქციების ღირებულება ერთ კვირიან ჭრილში უცვლელია, შედეგად ბანკის აქციის ღირებულება 7.36 გირვანქა სტერლინგია, კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 957 მილიონ ფუნტ სტერლინგს შეადგენს და ბოლო სამ თვეში TBC-ს აქციების ფასის მატება 17%-იანია, თქვენ ახლა ამას ყველაფერს ხედავთ და ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანი ნამატი არის. რაც შეეხება საქართველოს კაპიტალის CGO-ს აქციების ღირებულებას, საქართველოს კაპიტალის აქციების მატებამ ბოლო ერთ კვირაში 29% შეადგინა, აქციის ფასი 6.9 გირვანქა სტერლინგია და აქციების ფასის დის შედეგად კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია წინა კვირასთან შედარებით მილიონი ფუნტით არის გაზრდილი, ის ამჟამად 321 მილიონ გირვანქა სტერლინგს შეადგენს. ბოლო სამ თვეში GCAP-ის აქციების ფასი 8%-ით არის გაზრდილი და საქმიანმა საზოგადოებამ ასევე მინდა იცოდეს იმ ცვლილებების შესახებ, რაც მართველობის სტრუქტურებში განხორციელდა ერთ-ერთ სისტემურ ბანკში, საუბარია საქართველოს ბანკზე. Ნუცა გოგილაშვილი, გახლავთ საცალო საბანკო მომსახურების მიმართულების ხელმძღვანელი, ნუცა ამ დრომდე ბანკის ადამიანური კაპიტალისა და მომხმარებელთა კმაყოფილების მართვის ხელმძღვანელი გახლავთ, მას ფინანსური მომსახურების სფეროში 10 წლიანი გამოცდილება აქვს, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებში. Ნუცა გოგილაშვილმა მაგისტრის ხარისხი ფინანსების მიმართულებით ლონდონში, კასის ბიზნეს სკოლაში მიიღო. Მიხეილ გომართელი, რომელიც 25 წელიწადია შრომობს საქართველოს ბანკში, ის დირექტორის მოადგილის პოზიციას სტრატეგიული პროექტების ხელმძღვანელის მიმართულებით გააგრძელებს და ასევე ინარჩუნებს საქართველოს ბანკის დირექტორის მოადგილის სტატუსს. ადამიანური კაპიტალის მართვის გუნდს ელენე ოქრომჭედლიშვილი უხელმძღვანელებს. ელენე ბანკში ამ დრომდე ბიზნეს პროცესების ოპერაციული მართვის მეთოდოლოგიის ტრანსფორმაციის და ტრანზაქციების მიმართულების ხელმძღვანელის პოზიციებს იკავებდა. საქართველოს კი ერთიანი ევრო გადახდის სივრცეში გეგმავს გაწევრიანებას. ეს ამბავი ამ კვირის მთავრობის ხდომაზე გაახმოვანა პრემიერ-მინისტრმა. სრულ დეტალები არ ვიცით ამ საინტერესო ინიციატივის შესახებ. ვემზადებით შეუერთდეთ ერთიანი ევრო გადახდის სივრცეს. აი ესეთი სახელწოდებისაა ეს ორგანიზაცია, SEPA, Single Europe Payment Area. ეს არის ევროკავშირის და ევროზონის ქვეყნებში საგადასახადო მომსახურების და პროვაიდერების ჰარმონიზების ჩარჩო, რომლის წევრიც არის ევროკავშირის 27 ქვეყანა, ასევე დიდი ბრიტანეთი, შვეიცარია, ნორვეგია, ისლანდია და ლიხტენშტაინი. ამბობს პრემიერ-მინისტრი და აყოლებს, რომ საქმეშია, ანუ თემაში ჩართულია ეროვნული ბანკიც. ირაკლი ღარებაშვილის თქმით, ევროკავშირში გადარიცხვებისთვის აღარ იქნება საჭირო საკორესპონდენტო ბანკის ან შუამავლის გამოყენება და ეს ძალიან პოზიტიური საკითხია ჩვენი მოქალაქეებისთვისო. ჩვენ ამ კვირაში უფრო დეტალურად მოვიკითხავთ ამ თემას და ალბათ უფრო მეტი გვეცოდინება მას შემდეგ, რაც მთავრობის მიერ საქართველოს პარლამენტში გაგზავნილ სამ კანონპროექტს ვიხილავთ ამ თემაზე და ცხადია საქართველოს გადასახადის განმხილებს მოუყვებით სრულად და ყველაფერს აღნიშნულ თემაზე. რამდენად არის ეს კავშირში საქართველოს მთავრობის მრჩევლების ინიციატივასთან? ვგულისხმობ საქართველოს რეგიონის ფინანსურ ჰაბად გარდაქმნის შესახებ ინიციატივებს და წიახსლებს მე ვერაფერს გეტყვით. მე მხოლოდ შემიძლია ვივარაუდო, რომ ეს გადაწყვეტილება შესაძლოა იყოს კავშირში Rothschild & Company-ის მიერ მომზადებულ სტრატეგიასთან ამ თემაზე, რისთვისაც Rothschild-ები საქართველოს მთავრობამ დაიქირავა და სწორედ Rothschild & Company
Standa compania Kaiser Partnertan ertat, ertobliwi tanamshnomobit momzadda strategia da misi mizania kveqana Sakartvelo gadaiktses multifunkciur habat rogorc tehnologiebis, asave ganatlebisa da finansuri servisebis mimartulebit. Am kvirashi khonda premier-ministri shekhvedra am jgubtanats. Da, ho, kidev erti ambavi, romelsats tvis bolos, anu augustes bolos sheitqovda sakartvelos mtavroba da eronuli banki, es ukavshirdeba Coinbase-is skandals, romelis pirdapir kavshirshi gaqvlat sakartvelodan, 30 sakartvelostan 30 augustos msoplios ert-ert udides kriptobirzhaze, amerikul Coinbase-e dafiksirda teknikuri harvezi, ramats mokhvarebelebs sakutari kriptoaktivebis realur sabazro ghirebulebaze asjer upro magali shepasebit gaqidvis sashveleba misa da rogorc irkveva mesame pairis paralelulobit gamoceuli tehnikuri harvezis gamo 1 amerikuli dollaris ghirebuleba kriptobirzhaze 290 larat shepasta rotsa 1 amerikuli dollari realurat 2 lari da 90 tetri ghirda tehnikuri harvezis aghmoghshchenis shemdeg Cartulii criptocomunis, ramdeni mea se ulmați urma. Sacutari criptoactivebi, birjidan, gazdili girebulebit, schadia gamoitana, matmanați umaki, am tanhis ganar de bați muaherha, tumța, coinbase din tanhis gamotani șemtec, im monhoareble bisangarișebi, romle bizemoxenebuli, tranzacție bistuis, cartulii banca bismir, moțodebuli, servise bigamoichenes, finansuri institute bizgan, mireșet obineba, mati, angarișebis, ga inuistaubaz. Rogers BMG Swiss Snobili Hteba, Cartul Mabankerma, Mohorebel Tangarishevis, Gatinus Gadaskoti Leba, Talat, Coinbase's Mimartuis Gareshe, Mires. Agnishul Isakit, sensitiv robidan gaom dinare, Chuen Anu BMG's Gundma, Artsmeti Danaklevi, Coinbase Tandakav Shireba, Gadaskotet, Mesame, Haris, Braleulobit, Citireb, Gamotsauli, Technicuri, Harvezis Gamo, Romlishe de Gadas, Arasorat, Gamo Isaha, Cartul Ilaris, Gatsuliti Kursi, მოხმარებელთა ძალიან მცირე რაოდენობა, ეს არის მოხმარებელთა ჯამური რაოდენობის 1/1000%-ზე ნაკლები, შეცდომით ივაჭრა და მცირე არანიფთიერი მოცულობის თანხების განაღდება მოახერხა. ხარვეზი აღმოჩენისთანავე გავასწორეთ და შეცდომით გატანილი თანხების დასაბრუნებლად ვდგამთ კონკრეტულ ნაბიჯებს. ეს განაცხადა Coinbase-ის წარმომადგენელმა BMG-სთან საუბრისას. Როგორც Coinbase-ის webguard-დან ვიგებთ, კრიპტობირჟას 130 მილიონზე მეტი ვერიფიცირებული დადასტურებული მომხმარებელი ყავს. ამგვარად, ზემოხსენებული ხარვეზით ვაჭრობა 1030-ზე ნაკლებმა ადამიანმა შეძლო. ამგვარი გზით დაუფლებული თანხების ჯამური მოცულობა ჯერჯერობით უცნობია. Ის თუ რა ნაბიჯებს გადადგამს Coinbase-ის შეცდომით გატანილი თანხების უკან დასაბრუნებლად, ჩვენ ამ მომენტისთვის ამაზე დეტალურ ინფორმაციას ავფლობ, თუმცა როგორც Coinbase-ისა და მისი მომხმარებლებს შორის გაფორმებული ხელშეკრულებიდან ვიღებთ, კრიპტობირჟა უფლებას იტოვებს სამხრივად გააოქმოს, ჩააცოროს, დაიბრუნოს ან შემოაბრუნოს ციფრულ აქტივთან დაკავშირებული ნებისმიერი ტრანზაქცია, მაშინაც კი, როცა თანხა ანგარიშიდან უკვე გადაირიცხა. აღსანიშნავია, რომ ეს უფლება ვრცელდება მაშინაც, როცა თანხა Coinbase-ის ვარაუდით შეცდომით განხორციელდა. Da, am șemt hoși, Coinbase-i, upleva situația, tranzacția GAU, cunoscută în compania Gargebis, igive pasat, imave pirove, bitahgenis, valde buleba, sarcihebs. Dar rog, sa metab ziari snobili, Coinbase-i, cartuele mohareble, bisabanco, angarișebi, ucue gani blocatum, sa ai rana bigebs gadat gams, Coinbase-i, agnișul tanhebis, da sabrunebulat, da gadat gams tu aramat, sa ai tot, ești gergerobit, ucnobia, oloșem hoși, ai saris bolo statusi, rad Coinbase-i, tanda ca și rebul, tematica se heba. საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო Standard & Poor's-მა საქართველოს შესახებ საკუთარი შეფასება განაახლა. ორგანიზაცია მოელის, რომ წელს საქართველოს ეკონომიკა 8%-ით გაიზრდება, რაც წინა პროგნოზთან შედარებით 4 პროცენტული პუნქტით მეტია. S&P აცხადებს, რომ რუსი მიგრანტების მნიშვნელოვანი რაოდენობა, ასევე გაზრდილი ტურიზმი საქართველოს ადგილობრივი მოთხოვნის სტიმულირებას ახდენს. S&P აცხადებს, რომ არსებულ რეალობაში ისინი საქართველოს სუვერენულ საკრედიტო რეიტინგს უცვლელად BB დონეზე შეინარჩუნებენ. ასევე უცვლელია საკრედიტო რეიტინგის სტაბილური მოლოდინი. Ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც რეიტინგო სააგენტო განიხილავს, არის საქართველოში შემოსული მიგრანტების ნაკადი. ორგანიზაცია აცხადებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველომ ათასობით რუსი, ბელორუსი და უკრაინელი მიგრანტი მიიღო, უცნობია, თუ რამდენი მათგანი გადაწყვეტს ქვეყანაში გზელვადიან ჭრილში დარჩენას. სწორედ რუსი და ბელორუსი მიგრანტების გადმორიცხვებს და ხარჯებს მიიჩნევს Standard & Poor's-ი ქვეყანაში არსებული ორნიშნა ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთ წამყვან კონტრიბუტორად, ეს ვიცით. Და კიდევ რასაც S&P-ში წერენ, არის რომ
საქართველოს ეკონომიკისთვის ნარჩუნდება მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური რისკები, რასაც ძირითადად საბაჭო პარტნიორებში ეკონომიკური შენელებაც ერთვის თან. საქართველოს იმპორტ დამოკიდებულება და საგადასახდელო ბალანსის მაღალი დეფიციტი კვლავ წამყვან სისუსტეს წარმოადგენს. Organizația ასევე მიიჩნევს, რომ ეკონომიკაში არსებული ვალდებულებების მაღალი დოლარიზაციაც ფინანსურ რისკს წარმოადგენს და ის მონეტარული პოლიტიკის მოქნილობას ზღუდავს. Ქვეყანაში მოქმედი რეგულირება საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისია, ხოლო ქართულ ბანკებს კაპიტალის ადეკვატური მაჩვენებლები აქვთ. S&P წერს, რომ საქართველოში გაზრდილია შემოსავლები, რაც დეფიციტის დონის სტაბილიზაციას უწყობს ხელს. S&P მოელის, რომ 2025 წლისთვის სახელმწიფო ვალის მაჩვენებელი კლიანი შიდა პროდუქტის 44%-მდე შემცირდება. S&P-ში აცხადებენ, რომ საქართველოს რეგიონის ქვეყნებს შორის უკეთესი მართველობა და ინსტიტუციური მოწყობა აქვს. ასევე დადებითად არის შეფასებული გაცვლითი კურსის მოქნილობა, რომელიც კრიზისის დროს შოკის შთანთქმას უზრუნველყოფს. მინდა ჩვენმა საქმიანმა საზოგადოებამ იცოდეს, რომ Standard & Poor's-ის მიმოხილვაში ასევე საუბარია პოლიტიკურ დაძაბულობაზეც, რასაც ქვეყნის სუვერენულ რეიტინგზეც აქვს გავლენა და ამას ჩვენი არსებული ან პოტენციური ინვესტორების წაკითხვისთანავე მე მინდა წავიკითხო, ციტირებ ამონარიც Standard & Poor's-იდან 2022 წლის ივნისში ევროკავშირმა მოლდოვისა და უკრაინისგან განსხვავებით საქართველოს ვარი უთხრა კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭებაზე და ამის ნაცვლად მას ეგრეთ წოდებული ევროპული პერსპექტივა მიანიჭა. Ქვეყანას განესაზღვრა ვალდებულებები, რომელთა შესრულებაც კანდიდატის სტატუსის წინაპირობაა. ეს ვალდებულებები კრიტიკულ სფეროებს მოიცავს, ისეთებს როგორიც არის სასამართლოს დამოუკიდებლობა, კორუფცია, პოლიტიკური პოლარიზაცია და სხვა. აი ამას წერს Standard & Poor's. S&P-ს არაფერი დაუწერია, რომ საქართველოს ეკონომიკისთვის ჟანგბადივით აუცილებელია ამბიციური რეალისტური მეგაპროექტები, რომელთა ნაწილი მიუღებელი საინვესტიციო პირობები თუ მიუღებელი ინვესტორების გამო საქართველოს მთავრობის არსებულმა შემოადგენლობამ უბრალოდ გააუქმა. თუმცა ახალ თემა შეეჭიდა აჭარის ზღვისპირეთში და საუბარია ბათუმი აილენდის პროექტზე, რომელსაც კომპანია ამბასადორი ბათუმი აილენდი ახორციელებს. ბათუმის სანაპიროზე ორი ხელოვნური ნახევარკუნძულისა და ერთი ხელოვნური კუნძულის მოწყობა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ძვირადღირებული პროექტია ტურისტული ინფრასტრუქტურის ჩართულობით, თანაც არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რეგიონის მასშტაბითაც. პროექტის მნიშვნელობას ადასტურებს მასში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის და საქართველოს ცენტრალური მთავრობის და ხელისუფლების აქტიური ჩართულობა, რომლის შედეგადაც აი ამ 100 მილიონ დოლარიანი მეგაპროექტს განსაკუთრებული ობიექტის სტატუსი მიენიჭა. მნიშვნელოვანია ჩვენ საქმიან საზოგადოებას აუხსნა, თუ ვინ დგას ამბასადორი ბათუმი აილენდის პროექტის უკან. ოფიციალური ინფორმაციით პროექტის ინვესტორია ამბასადორი ჯგუფი, რომლის დამფუძნებელი ქებურიების ოჯახია. ამბასადორი ჯგუფის საქმიანობა ძირითად სფეროს ტურისტული ინფრასტრუქტურის განაშენიანება და მართვა მოიცავს. კომპანიის მთავარ პროექტებს თბილისსა და ბათუმში მდებარე ამბასადორის ბრენდის სასტუმროები წარმოადგენს. პარალელურად ამისა კომპანია ორ სასტუმროს აშენებს ბათუმის ბულვარსა და გოდერძის უღელტეხილზე. აღსანიშნავია, რომ ბათუმის კუნძულის პროექტის განხორციელებაში უშუალოდ ჩაერთვება კომპანია ამბასადორი ბათუმი აილენდი. ეს 2021 წლის 14 ივნის დაფუძნებული კომპანია, რომელსაც ორი აქციონერი ყავს, ეს არის ბრიტანეთის ვირჯინიის კუნძულების ოფშორში რეგისტრირებული Property Assets Investments LTD, რომელსაც პროექტის 92%-იანი წილი ეკუთვნის და ასევე კომპანია ბათუმი აილენდი, შეფასება ბათუმი აილენდი, რომელიც პროექტის 18%-იანი წილს ფლობს. ცნობისთვის გეტყვით, რომ აი ამ ბათუმი აილენდის 100%-იანი წილის მეპატრონე ბიზნესმენი ფრიდონ ქათამაძე გახლავთ. ბატონი ქათამაძე საკმაოდ დეტალურ ინფორმაციას იძლევა ყოველთვის ამ პროექტთან დაკავშირებით, რისთვისაც ბიზნეს მედიას სახელით მასაც მინდა პერსონალური მადლობა გადაუხადო, ისევე როგორც ქებურიების ოჯახს, პარტნიორებთან ერთად, ბატონ ფრიდონ ქათამაძესთან ერთად უსურვო პროექტის დროული, წარმატებული და ხარისხიანი განხორციელება, რაც უზარმაზარ ძალისხმევასთან არის დაკავშირებული, როგორც ფინანსების მოზიდვის და ასევე ინფრასტრუქტურული სამუშაოების დაგეგმა განხორციელების მიმართულებით. დაჰო, იმედია ამ პროექტის ინჟინრებს, არქიტექტორებს და სამშენებლო ჯგუფებს ექნებათ ადეკვატური დროც, რომ სამუშაო შეასრულონ ხარისხიანად და უმაღლეს დონეზე, რათა ჯვარი წერია და ეს ობიექტი არ დაემსგავსოს თუნდაც თბილისში გახსნილ ახალ სპორტულ ობიექტს, დარბას, რომელიც სპეციალურად ევრობასკეტის ჩემპიონატისთვის აიგო.
ღირს დათქმა აღნიშნოთ, რომ ეს ყველაფერი საკმაოდ რთულ პერიოდს ემთხვევა, საუბარია COVID პანდემიაზე და სხვა თულ თამდევ მოვლენებზე საქართველოში, თუმცა ის, რასაც ვისმენთ, კითხულობთ და ვნახულობთ ამ ობიექტთან მიმართებაში, რომელიც რეკორდული სისწრაფით აშენდა მისი არაერთგზის შეჩერება შეფერხების გამო, გვიწევს საუბარი მასზე, რომ ახალ სპორტულ დარბას არაფერი ეტყობა, რომ ყავდა პროფესიონალი არქიტექტორების და შესაბამისი ზედამხედველობაც. Vins darbazi moinahula sau broben uamrau tehnicuri de infrastructură gaumartaobaze, da profesionaleptan mokitruisa sau sa vikitruisa zveli sapčota, troindeli sportisa sahle, romševa darot, ahal sportisa sahle smetki, rasitruit, mi uide pasuhirom, chatvale zveli sportisa sahle, ahaltan šedarevi, Los Angeles Lakers, sakalat burto darbaziao. Im denat gaumartavi, da arhitecturul inginerului, harveze bitari sau se ahali darbazi. Sfas vera pe sugeat cu garda ertisa, mepira da tarmina, ha usesc cola pe rida gagi ziaret, ateulobi tasobit comentarii da gulisoma, ca un dinare ceni, gulșemat ki urebista, igive profesionalim și nevleobis mosa zlebebi, no mosa ideea și ideea și gaa cartulebda, albat cartulic alburtelebis armatebi, ahal darba și tunca, este sa cum au tulat armosat genic neba, mașem de grație, ronul ina grebis capitanma, tornike șengeliam umzimesim trauma. Mii de copii roli pe meci, dar sulat cam o etișe Eurobasket. Cam te luba capitans, da, armatele bie, sacartolos, eronu, n-a crepscalat burci.